Peki yoksa da böyle arıyor acaba niye şimdi? Մոգը սանվեպից արմոգիտք են տլջոպի սանավոյանի բազիլիկիս տերիտորի ազեղ արլիս մունիսիպալի տեջի չատարեպուլ արգելովույ կատխրեպիս անգարիշս։ Նուզոգադադես հարիս ռուկաս ադած արմոտգենի լիանակալակարնեք Հիենց ուտադրոստ այղեպս ես արիս կատխրեմիս տասացգիսի, որդես աջերկ իրև որիատաս էկս ես Սակարտոլոս էրոնումը մուզեումիս արգելոգույ ումա եկսպետիցիա, բատոնով դարբաղտադիս խեմծանելովիս դազու Հայիցխո եսետի արգելոգի ուրի կատխրեբի ամ տերիտորիազը, դոլոջոպիս ասետուկատ տոպոնի միցնովիլ տերիտորիազը, ովելց էլ սանիշնավի այս պակտիցրով, ովելց էլ մի կատխրեբիս շենտեք մի դիոդա սարես միղեբուլի շետեգիվ խետավտ ծենտրալու բազիլիկաս թավիսի գալերեպիտ, հանու գարշեմոսավլելեպիտ, դա սա ինտերես ու այս պակտիցրով այն շեմ դեկ գադավալթի ասետուկատ սուրաթեպսը, չույն այամ տերիտորի ազէ, արիս ես ծենտր Սամցուխարդորու եթաս թոտխմեծ ես մողտայիսերով մակ ասետքոտ կաշալես խրեշի դա խրեշիս կաշլայի մաս նիշնավ դարով, չույն աղարունդակավոր զելեբինը կատխրեբի, առաշ ենտեք մի խո մոլապարակ էբեբի դա, այան մոլապարակ էբի շետեգադ շետեգիրոմ կագծել դա գատխրեմի դա, այլխա մոգախսենտ գատխրեմի շետեգա դրագամովին դա, այս ոգադատ կեք մեբի արիս, դիդի բազիլիկիս, ռոմելից մեղ խուտեսավուկունիս պիրուել նախևարշի շենտեպա, այս արիս շենտեք Քոյդա բազիլիկիս, ռոմելից արիս ռադիոկարբոնուլի անալիզը բիտ մեոտխեսավուկունիս բոլո, այս ճրիլեբի, այս սա ինտերեսու այրդա, որից լիսուկան աղմոշտա սակուրտխեղուլիս կեշ ակլդամա, սադաց արիս մինդասանացիլիս ասետի մոցխոբի լիտվիթոն կասետի սեբրի ասետուկատ սատավսով, դա այուկ է մոգախսեն է, թես արի գասուլից լիսանգար, գասուլից լիս միղեբուլ Դա կետլիս շենտեք, կետլիս մողսնիս շենտեք, աղեպի շենտեք, աղմոշ դա իյատակի, դա իյատակս է մոպենիլի կրամիտեպի, կրամիտեպի մոգեղսեն պատրովես ադրե գյյան ռոմավուլ դա ադրե բիզանտի ուրի բազիլիկ էբի, իխո կոչովանի գադախուրույ Սամարխի նոմերի ասեքսի, ռոմելից, նու այս մոգախսեն է, թե իցիտուք են շարշան դնացի ոմողսեն է բազէ, ռոմելից թարիղ դեպա, Սամկավուլիս մի խետ, մեխուտեսավուկունիս բոլո, մեխուտեսավուկունիս շուախանեպիտ, ասև է չատարդա շարշան ռադիոկարբոնուլի կուլևեպ, դա ռադիոկարբոնուլի կուլևեպիս մի խետ ուսաց, զուստաթիգիվ է թարիղի մովի դա խութաս խութի, խութաս ոցից էլի, դա ես Սամկավուլեպից համաս խակարգաթա Այս Սամխրետ գալերի էրոմ էլ ձալիան սա ինտերեսով դա պիրոլատ գամովուլին դա պակտի ուրատ Սակարթվելոշի ասետի տիպիս
ანუ იატაქვეშა სივრცე სარდაფისებური და ანუ კრიპტა საზვალე მთლიანად, რომელიც გაუყვება დოჯობის დიდი ბაზილიკის სამხრეთ გალერეის ქვეშ. ხედავ თქვენ გაუხსნელ ქვაყუთებს, შემდეგ არის გახსნილი ქვაყუთები, 10 სამარხი დადასტურდა. Ну, а ესეთი ამ სამარხებიდან არის კოლექტიური, ანუ ორი მიცვალებული არის და ზოგან ერთი. რაც შეეხება გალერეის აღმოსავლეთ ნაწილში, ანუ სადაც ეკვდერს დავარქვათ, მოდი ეკვდერს მოვიხსენიებ, ეს დაფიქსირდა იატაკი და იატაკის ქვეშ რომ ასე ვთქვათ ჩავედით, დაფიქსირდა ორი სამარხი ასევე. და აი ეს სამარხები, 118 სამარხი მაგალითად არის საინტერესო იმით, რომ ხო, დამავიწყდა მე თქვა, რომ ეს სამარხები მიწით არ არის შევსებული არც ერთი, როგორც ვთქვა, განვითარებულ შუა საუკუნეებს ახასიათებს. და ეს სამარხი საინტერესოა ასევე იმით, რომ ამ სამარხს აქვს იატაკი. იატაკი აქვს მთლიანი ფილით, როგორც გადახურვის ფილა, ასევე მთლიანი ფილა არის და აი ხედავთ თქვენ, კიდევ კუთხეები სამარხის და გვერდები არის მოლესილი კირხსნარით. და ამან ანუ სხვა სამარხების მაგალითზეც, ცარიელი სამარხი, როდესაც ანუ ცარიელ მიწით შეუსებელ სამარხები ძალიან ცუდად ინარჩუნებს ანატომიურად და ძვლები ფაქტიურად არ არის, ეს ფრაგმენტების სახით არის. აი ეს თავის ქალა იყო იმ როგორც ჩანს ღია სივრცეში გარკვეულ ანუ საუკუნეებში ჩასულმა წყალმა და წყალმა დააზიანა ძალიან. აი ეს არის სხვადასხვა სამარხები, კიდევ 110, 115 სამარხი კოლექტიურები. გალერეაში დიახ, ეს უგარდი გალერეა არის და საკმაოდ მწირი ინვენტარი იყო, რაც იყო, ну, ეს იყო ეს სამარხი 116 და 113 სამარხი, ეს არის ბალთის ნაწილები და ერთი ბეჭედი. ბალთის ნაწილების მიხედვით ტიპოლოგიურად ეს სამარხები, ეს ნივთები თარიღდება მე-5 საუკუნის დასაწყისში და მე-6 საუკუნის ბაჩანა აფხაზავა, ნოე აფხაზავა ფაქტიურად თulis რომ არის მე-6 საუკუნის 80-იან წლებამდე ვრცელდება ამ ტიპის ბალთის ნაწილები. დამადასტურებელი იმის, რომ შეიძლება გაჩნდეს კითხვა, რომ ანუ არგუმენტი იმის, რომ ეს იყო ღია სივრცე, ანუ სარდაფისებრი სივრცე, აი ეს თვალსაჩინოდ მოვიტანეთ, აი ესეთი ასე ვთქვათ სურათი, სადაც ეს არის ზღურბლი ჩანს აქ, ანუ ქვედა სივრცესა და დიდი ბაზილიკის იატაკ შორის მანძილი არის მეტრი და 20 სანტიმეტრი. ადასტურებს ეს, დადასტურდა ეს ზღურბლი, რომელიც აღმოსავლეთიდან არის გალერეაში, სამხრეთიდან არის გალერეაში შესასვლელი ამ ზღურბლით ქვედა დონეზე. ასევე წელს გაითხარა დასავლეთ ნაწილი ნაგებობა, რომელიც ფაქტიურად დადასტურდა, რომ ეს არის მე-5 საუკუნის იმ ქვედა პატარა, შედარებით პატარა ეკლესიის თანადროული. ხედავთ, სავარაუდოდ ეს ნაგებობა დასავლეთით ფიქრობთ, რომ უნდა იყოს საეპისკოპოსოს სასახლე, რომელიც ორი სართული იყო თავის დროზე და გაცრავად თავის დროზე, და ქვედა სართულზე თქვენ ხედავთ ქვევრები, რაღაც კერა არის და თონეები მოწყობილი. Ну, ზოგადად ეს ზოგადი ხედი ზენიტალურის მიხედვით ჩაჯდა მთლიანად, შემოიწერა ეს კომპლექსი. და რაც კიდევ ერთი საინტერესო არის ის, რომ თქვენ ხედავთ აი ამ კედელს, რომელიც სავარაუდოდ ფიქრობთ, რომ უნდა იყოს ატრიუმის
ატრიუმის, ასე ვთქვათ, კედელი, რომელიც გრძელდება დასავლეთით. დასავლეთით ჩვენ აღარ გაგვითხრი ამეტი, ეს საპროექტოში რაც იყო იმის მიხედვით გავთხარეთ. ხედავთ კიდევ აი ამ ნაწეს, რომელიც ისევ ანუ შედის უძრავ ფენაში და გრძელდება, ანუ დასავლეთიდან ჩამკეტი კედელი ჯერჯერობით ამ კედლების გაგრძელების შემდეგ ჯერჯერობით არ გვაქვს დადასტურებული, სავარაუდოდ მომავალში თუ გაგრძელდა გათხრები, უნდა დადასტურდეს ამის ჩამკეტი. რაც შეეხება ნიუთიერ მასალას, აი ამ საეპისკოპოსოს, ასე ვთქვათ, მარნისი ატაკის დონეზე დაფიქსირდა, ესედი ადრეული პერიოდისთვის დამახასიათებელი თიხის ნივთები, მაგალითად ეს პირველი თიხის ჭინჭილის ნივთი კარგად თარიღდება მეოთხე მეხუთე საუკუნის პერიოდად. Ну, მაგალითად ლოჭინის, რუსთავის, ურბნისის მაგალითზე და ასევე არის წარწერა ამოკაწრული, სადაც ეკითხება მისაელი, ანუ მიქაელი იგივე და შემდეგ და ესეც პალეოგრაფიულად როგორც კი, ქართულად. და დანარჩენი ესე ვთქვათ, ეს ჭურჭლის ფრაგმენტები, სამტუჩიანი დოკის ფრაგმენტები, რომელიც არის დამახასიათებელია ასევე ადრეული შუა საუკუნეებისთვის. ეს ყურიანის ყურის. კი, ეს ქოთნის ფრაგმენტი არის. ასევე საპროექტო წინადადებაში, როგორც წაღან გეგმაზე ვნახეთ, ქონდა და გაითხარა განვითარებული შუა საუკუნეების 4 სამარხი, ჩრდილოეთ გალერეაში 2 სამარხი და 2 სამარხიც ჩრდილოეთ პასტაფორიუმში. და გმადლობთ ყურადღებისათვის. შეკითხვები. დიდი მადლობა. ერთი წამი. დოლოჭოპი გვიანდელი არის. ამაგის, ასე ვთქვათ, განმარტება არ გვაქვს. ადგილობრივები ეძახიან, არც ერთ ლიტერატურ, ანუ არც ერთ ისტორიულ წყაროში არ ფიქსირდება. ადგილობრივი მოსახლეობა ყვარლის ეძახის დოლოჭოპის ტერიტორიას. ნასოფლარით შეიძლება ითქვას. გახსოვთ, ჩვენ ანტეფიქსები გვაქვს ფილები აღმოსავლეთით ფასადზე. ამ დიდი ბაზილიკის, სადაც ანი არის გამოსახული, ან 17 ცალი ანის, ასე ვთქვათ, ნიმუში გვაქვს, რომელიც იყო აღმოსავლეთ ფასადზე ამ ბაზილიკის. ისიც დიახ. კიდე ხო არ არის შეკითხვა? შეკითხვა არ, მაგრამ მე წელს არქეოლოგიური კომისიის საპატრიარქოს საბჭოს ხაზით ვიღავი გათხრებზე, რადგან იყო საინტერესო ცნობა, რომ ბატონ ბახტაძის მოგახსენებათ ამ გათხრებს, ხელმძღვანელობს ბატონ ნოდარ ბახტაძე, რომელიც აკრძანდება. ჩვენ დიდი პატივსაცემას გამოვხატავთ ამ გათხრებისადმი, მონაწილეებისადმი, თუმცა ეს ბატონი ჩვენი დოქტორანტია, მაგრამ რა თქმა უნდა მოწაფე ბატონ ნოდარისია და დისერტაციას მოთხოვთ ძალიან სწრაფად. ეს არის მშვენიერი ძეგლი, ძალიან კარგი გათხრები, უცხოელებთან კონტაქტით არა მხოლოდ მოდისთვის. რადიოკარბონის გამოყენებით, მაგრამ ბევრ შემთხვევაში ხო თქვა სამარხებთან მიმართებაში რადიოკარბონის შეკრება შეუცირებელი არ იყოს და სიზუსტე, რომელსაც ვან ამბობთ, ასეთ სიზუსტე რადიოკარბონს არ აქვს ჯერ კიდე 25 წელი. რა შეიძლება წარწერას მართალია, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ მეორეა თეფალეს შემდეგ და ქრონოლოგია ემთხვევა, რა ბატონო და თეფალესთან მოდის ქრონოლოგიაში. თეფალესთან ოდნავ ხო. კარგით, ეს უკვე თქვენი საქმეა და ეს არის ძალიან საინტერესო, მნიშვნელოვანი უზარმაზარი ბაზილიკა, რომელსაც ახლავს ასევე დიდი და საინტერესო ქვედა ფენის ბაზილიკური ნაგებობა. ეს არის მასალით უხვი, მონაცემებით უხვი და კიდე ბევრი სირთულეები, რაც ახლა ზეციმდო, რომ არსებობს კიდე კომპლექსი, რომელიც შეიძლება პირდაპირ კავშირში არ არის ბაზილიკურ ნაგებობასთან, ესე იგი არ არის ნაკტექსის ნაწილი, მაგრამ რაღაც საეპისკოპოსოს შეიძლება უკავშირდებოდეს, მაგრამ ქვედა სართული ჩანს აშკარად, რომ სამეურნეოა.
ამ დროს ამათ არაცლის სააგენტო ჩვენ გაგუშვა, იმიტომ რომ ჩვენ თქვათ რომ ამათ დაუჩქარონ. მაგრამ ჩვენ ამას არ ვამბობთ, მაგრამ თქვენ წესერად იქცევით და რესტავრაციისთვის უკვე წელს კარგად უთმობთ სამუშოებს და მე ვფიქრობ რომ გათხრები უნდა გაგრძელდეს ეს წარმატებული გათხრები, მხოლოდ მიკვირს, რატომ მხოლოდ ალფა იმ კრამიტებზე? ციფრულის რაღაც პარტიების ნომერი, ხო, რთული კითხვა და მოკლედ პასუხს არ ველი. არა, შეიძლება. რატომ ალფა? შეიძლება. კი, კი. შეიძლება. ერთს დავამატებ თუ შეიძლება, რომ ანუ რადიოკარბონული რადიოკარბონული ანალიზები წეს ნიმუშები იქნა აღებული ამ სამხრეთ გალერეიდან 4 სამარხის ნიმუში გაგზავნილია პოლონეთში და ასევე ველოდებით რადიოკარბონულ ანალიზებს რომელიც თქვა აი იმ სამი ნიუტის სამარხეული ნიუტის ასე თქვა თარიღს რაც გვაქვს. ვიდან თქვენ კონტაქტი გაქვთ პოზნანში? პოზნანის უნივერსიტეტის. კი, რადიოკარბონული კვლევის ლაბორატორია აქვს და ჩემ დროს ახერ როგორ დავბერდი, ჩემ დროს არის. პირიქით ბატონო ახთან. ახლა აჯობა პოზნანმა და ვარშაველები იქცავნია ხოლმე. ნუ თანამედროვეა. კარგით, მაგრამ ისიც რაშია საქმე რადიოკარბონზე როცა ლაპარაკობს კაცი და უნდა დაემოწოს რადიოკარბონი, მაშინ მას ეთქვიან გადაამოწმეთ სხვა ლაბორატორიაში. ლაზგოშიც არის. მაგრამ მე კი ინვენტარია დროშის საუკუნეების ისტორიული კერამიკა სამკაულიც განსაზღვრავს. იმას ასე თქვენ ამბობთ, ასევე განსაზღვრავს, ხო? კი, კი. კი, ანუ სამკაული და ასე ვთქვათ, მეორე არგუმენტი იყოს რადიოკარბონი, კარგი იქნება უფრო სამკაულის თარიღთან ერთად. ხო, თქვენ ისედაც გაქვთ კომპლექსისთვის რადიოკარბონული მონაკარბონული მონაცემები ისედაც გაქვთ, არა ბატონო და რამდენიც თვითონაგებობიდან ნახე. ესე იგი ამ აქ მიუხედავად ის სააგენტო ჩქარობს რომ რესტავრაცია ასე ფერხდება და სულ შიშით უყურებ მეც ამ მაღლივ კედლებს რომ ჩემ კოლეგებს არ დააწყვეთ ეს სიმძიმე მართლა დაგვიპაროთ რისამე და მიხედოთ რესტავრაცია სამუშოები რა თქმა უნდა წინ არის. მიმდევრობა დაცულია. მეც ნახოდის ერთი შეგეთა. მეცითან გამოსახულება ხო არ არის ბეჭეზე? არა. სამარშლო. არანაირი გამოსახულება არ არის. რაღაც ჩანს, მაგრამ ძალიან ცუდად იკითხება, რაღაც გეომეტრიული ხაზები ჩანს და ჯერჯერობით ზუსტად ანალოგიური ბეჭედი ფიქრის გორაზე აღმოჩენილი და ზუსტად იქაც როგორ არ არის, მაგრამ აღმოჩნდა და იქნებ. კი, აი ლაბორატორიაში გავასუფთავებინა. ცი რეფორმები ამ ბეჭდებისა ასევე ძერო დათარიღების საშუალებას, თუმცა ბაჩანაზე დაყნობა ყოველთვის ვერ იქნება სასარგებლო, რადგან ბაჩანა განსაზღვრულია ერთი სამაროვნით და გარკვეული ქრონოლოგიური ჯგუფით, ხო? კი. თუ შეიძლება, ვაჟა, თუ შეიძლება ის გადაწიე აი ეს დიდი ფოლოვის სურათი, აი ეს ეგეთი. ესე იგი, კიდევ ერთხელ ბატონ ვახტანგ თქვენს კითხვასთან დაკავშირებით, რომ როგორ უნდა გაგრძელდეს მომავალში და შეიძლება თუ არა ეს იყოს რამის სხვა. ესე იგი, კიდევ ერთხელ მინდა. არა, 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 მინდა კიდევ ერთხელ მინდა გავამახვილო სამწუხაროდ ჯერჯერობით აი სტუდენტებს ზარდება ციგნიც, მონოგრაფიაც და ცოტა ჩამორჩა ეს გრაფიკა და ეხლა იქნება. არა, ეხლა ქართულად გამოდის უკვე მაშინ რუსთავის ფონდში გამარჯვა და ეხლა გამოდის, ეხლა ივეჭდება აი ორთოში იქნება და ამიტომ ამაზე ვარ გადასული, მაგრამ ჯერ გრაფიკა ამის არ აქვს, მაგრამ ვუშაობთ ამაზე. ანუ დაუკვირდით ძალიან გთხოვთ, აი ეს რაც არის თვითონ ცენტრალური ბაზილიკა, ეს აი ეს თავისი გარშემოსავლებით როგორც გამოირკვა წელს, სწორედ ბაკი ახიკი აღნიშნა ვაჟა, მაგრამ განსოთ ოდნავ განვავსო. ეს ყოფილა შემდეგ საშინებული, ანუ თავდაპირველი კომპლექსი ეკითხება აი ეს რო ხედავთ, აი ამ კუთხეს გააყოლოთ თვალი, აი ეს ესა თავდაპირველი კომპლექსი, ანუ თავდაპირველია უფრო ადრია ბაზილიკის ესა უფრო ადრია სასახლე ეპისკოპოსის და აი ეს ყოველი კედლები ყველა რომელიც ასე შედის. ანუ ეს იყო ეზო და რომლის ცენტრში იყო აი ეს ეზოს ცენტრში იდგა აი ეს ტაძარი პირველი მეოთხე საუკუნისა, ხედავთ აი ეს სწორსაკურთხევლიანი წეგანა გეგმაზეც რო აჩვენა ვაჟამ, გეგმასაც ახლა გაჩვენებთ, აი ეს ტაძარი იყო მოკლე შედარებით და ეზოში იდგა და გარშემო ჰქონდა აი ეს კომპლექსი მეოთხე საუკუნეში, აი ეს გარშემო კედლები აქაც შევა და უნდა გაზი შესაძლებელია იქნას სხვათა შორის. მაგაც უჩვენე ეს ზოგჯერ ვერ ხარ. ხო. გეგმა? ხელით გააყოლე ისრით. ისე, თორემ რაღაც ეს რაღაც ვერ იმაშება. აი გარშემო ეს ყველაფერი გარშემო ული და ეს ყველაფერია მეოთხე საუკუნის.
და როდესაც დაინგრა თვითონ ეკლესია, ხო, აი როდესაც დაინგრა ეკლესია, ეს პატარა დააშენა დიდი ეკლესია, აი გაჭედა ეკლესია მთელი ეს ეზო, მაგრამ დარჩა ისინი დასავლეთში ეს სასახლე ეპისკოპოსის და კიდევ ესეც ეს ისინი კედლები, რომლებიც შესასწავლია და ბოლომდე მთლიანად ეს, ანუ ერთი კომპლექსია, თუ გავთხარეთ, აი ეს დანარჩენი დაჩვენე რა, ეს პატარა რაღაც ეს არ იმაშება. ხო, ანუ პატარა ეკლესია იყო ჯერ და შემდეგ ეს უფრო დიდი ჩააშენეს, მაგრამ გარკვეული ნაგებობები შეინარჩუნეს. ანუ ეს ყველაფერი უნდა გამოცდეს შემდეგში. მაშინ ეს სამარხები, რომელიც მიუყვება, რომელი კომპლექსია? არა, არა, ეს სამარხები ამისია, დიდი ტაძრისა, უკვე ჩასკეთ, დიდი კომპლექსია ეს. უბრალოდ ჯერჯერობით გრაფიკული მასალა არ არის, საბოლოო ვარიანტებზე მუშაობდა და გააზრების პროცესშია და არა, კი, ის ძველისა, მაგრამ აი ახალი უახლეს. კი ბატონო, როგორ არის, გვაქვს ახლა გაჭეხანაც ვნახეთ, მაგრამ ახლა ის ბოლო საბოლოო ვარიანტს ვაკეთებ პუბლიკაციისთვის და ამიტომ ჯერ ვერ ვივედით მაგამდე. კარგით, მადლობა. და მე კიდევ ერთ-ორ სიტყვას ვიტყვი, სულ ორი სიტყვა მაქვს ჩემი თვითონ მოხსენებისა, მე ცოტა სხვანაირად წარმოედგინა, მაგრამ ესე ჩაიწერა გეგმაში ამ ამ მოხსენებათა მწკრივში ესე ჩაიწერა და ორ სიტყვას ვიტყვი მხოლოდ აი პოლონელებთან თანამშრომლობაზე, იმიტომ რომ მარტო ეს არ მოიცვა წელს. ეს ესე იგი პირდაპირ და მას თუ იმას ამ ვაჟა. ესე იგი ამ ნეკლესის ნაქალაქარზე გარდა ამ დოლოჭოპის კვლევებისა, რომელიც სწორედ ამიტომაც აი ვაჟას მიენდო და მის სახელზე იყო ახლა ეს ნებართვა გაცემული, გარდა ამისა წელს ჰქონდა ზოგადად დაზვერვები ნეკლესის ნაქალაქარისა. ანუ საქმეში რაღაცა ჩაერთვნენ პოზდანელი კოლეგები და ჩვენ გვაქვს კონტაქტი მათთან დადებული ეროვნულ მუზეუმს და ჩვენ პოზდანის უნივერსიტეტ შორის, პოზდანის ადამის კევჩის სახელობის უნივერსიტეტი. დიახ, და შესანიშნავი ისინი აქვს ხათაშორის უკვე წელს, აი თქვენ რომ ბძანეთ, შესაძლებლობები არქეოლოგიაში, ტრადიციებიც საკმაოდ აქვთ და ლაბორატორიებიც და ეს სიტყვით ძალიან სერიოზულად მუშაობენ. ისინი მუშაობდნენ ხერსონესის კვლევებზე, ისინი მუშაობდნენ სირიის კვლევებზე, ესე დაემთხვა ამ ჯგუფის ესეთი ცუდად წარიმართა მათი ცხოვრება, იმიტომ რომ ვეღაც ერთზე მუშაობენ, ვერც მეორეზე და აი ახლა გადაწყვიტეს, რომ ჩვენ და საბედნიეროდ ალბათ შეიძლება ერთხელ ნახოთ მომავალში, მაგრამ ძალიან კარგია ეს თანამშრომლობა ტექნიკური დახმარების თვალსაზრისით, აი ლაბორატორიების სწორედ თქვენ რომ ბძანეთ და აი ჩაერთვენ საქმეში ოღონდ ჩაერთვენ წელს არა ერთ ობიექტზე, რომელიც მართალი გითხრათ ჩვენ გვინოდა მიგვეჩინა მათთვის ერთი ობიექტი, არამედ მე მგონი ძალიან სწორედ თუ გადავიფიქრდები, მათ გადაწყვიტეთ ზოგადად ყველგან პატარ-პატარა ჭრილები და ისაქნათ, გაევლოთ თვითონ დარწმუნებული იყვნენ სტრატიგრაფიის ისტორიაში.